Sport kompleks Arenaში ხელბურთელთა შორის თბილისის ასაკობრივი ჩემპიონატი გაიმართა. შეჯიბრზე 1988-1999 წლებში დაბადებული მოსწავლეები მონაწილეობდნენ. ფინალურ შეხვედრაში ერთმანეთს გულდანისა და კრწანისის რაიონის საჯარო სკოლის გუნდები დაუპირისპირდნენ. თამაში კრწანისის რაიონის მოსწავლეების გამარჯვებით დასრულდა. მსგავსი ტურნირები საქართველოს ყველა დიდ ქალაქში ჩატარდება. ჩემპიონატის მიზანი თბილისში 2015 წელს გასამართი ოლიმპიური ფესტივალისთვის ძლიერი ასაკობრივი გუნდების მომზადებაა. Ეს მზადების ციკლი ითვალისწინებს სანაკრებო გუნდის შექმნას და საქართველოს ყველა რეგიონში ნახვას იმ რესურსის, რაც გაგვაჩნია. თბილისის ტურნირში საკმაოდ კარგი ბავშვები შევარჩიეთ. დღეს მოხდება მათი დაჯილდოვება, მოხდება მწვრთნელის დაჯილდოვება და მოხდება უკვე სანაკრებო კონტურების გაკეთება რეალურად, რომელმაც 2015-ში უნდა ითამაშოს. Katmanlıda unutmamız lazım. Turnuvayı arayıp şampiyonadıya, Rusya tesisaki, Sovyet tesisaki arabalarımız muhur sevse asfalt zorba. Filiz seyretes, kutmetsiz başta olup festivalde, ama kumaz daha üç katı zaten bata, kela, honizde ba, ayamasak işte amegidi çatardım.